sunt cu itilotsvas, mama o scurt helaun, da, homani sau sunt hiblist gomareba și vin copevit. Are de recaușiri, sunt cu ashibta narak. Hibli are tuili, dar tu adamiani, atuile s-a putartau să iese, e magalitat. Adamiani, stilopsul gulis adgili ipovos. Ipova gulis adgili. Iesos lotsua sunt cu asaucol, că zalem pe uriți gnia, da, maze țăre în hume, angulis se masa acolo, da, și unde. Tu ai psihosomaturi dgumare obarom, sitkva, suntkva, da guli, ertmanec, da ukavši, da mora trebuie să concentrația, gulși. Da, aman, șeba bogoara, emgage bitrom, gone bagare bneva, da, kultan, da, gaz gansta, ეს მდგომარეობა, როცა ადამიანს გონია მადლის მოქმედება, აი ეს არის ხიბლი. Ეს არაფერს ჩვეულებრივი ფსიქოსომატური ვარჯიშია, რომელიც გეხმარება, რომ გონება არ გაგებნეს. Ისე როგორც მაგალითად, როცა ტაძარში ღამე წირავ და შუქებს ჩააქრობ. Ეს გეხმარება, რომ მეტად კონცენტრირებული იყო საკუთარ თავში, ათონზე სულ ეს სიგნალებში წირავენ და ლოცულობენ. Magram თავისთავად ეს რაღაც რომანტიული განწყობა სანთლებისა და კანდლების შუქის ლიცრიცი თავისთავად მადლი არ არის. გონიერება უნდა გვეყოს რომ მივხვდეთ რომ აი ესეთი რაღაცები თავისთავად მადლი არ არის. Მე გეტყვით რომ ზოგიერთ წინა მომა ისეთ რას ამბობს, აი ესეთი მეთოდიკა ფსიქოსომატური მეთოდიკები ჭირდება დამწყებს. ძველი მამები უფრო ამას ამბობენ. დამწყებს ჭირდება. Რისთვის? Imisatvis rom goneba ebneva da gmertan urtiertoba ar sheulia. Imisatvis rom gmerti ar uqvars bunebrivat adamians da gmertit gmerti siqvarulit gulantebuli ar ari bunebrivat adamiani da khlaportops ro goneba ar gaebnes da gmertan iqo. Gmerts adamians ro gmerti uqvars da gmertan siakhlovia ke satut archideba es raga sutkvebi da raga gulis raga gulantebuli tsetskhli amodet misi gulidan da mige. Ai es ar. Anu es damtsqebs upro chirdeba. Magram, tu adamian se gunar, es, da, tu adamiani tulis, es, agața zalian niște lovani, es, sunt cu abite agața, nu că hibri, ai, gesmit, roța, arastor accent, oile rare, roța, im niște lovani, sunt niște lovani, sunt niște lovani, im datui tu asu azi, sunt niște lovani, sunt bugoni, arați, am bulești, arari, e, amas cu ea hibri, oile. Ramdenat khirat unda veziarebodet khirat ziareba aris tu ara khiblis gomareoba rogor sheileba khristestan qopna iqos khiblis gomareoba gekitkhebit ra ra es logika me saertot ramisat chemi tqavidan amuxte khome ros es ragatse besmis gasakutebit mozgrobisagan ra khirat rovna eziaro sa tsmindania ju tsmindani ro ara var da avadmqopi ro var imito minda khiri ziareba ro mesholos ame je dalotsvilo to maria megvitelis saertot ara ziareboda da haershi itseoda lotsvisas Cristestan, anu saidum lo serobaze qopna, turme khiblis, ese gmerti ari khiblis tsqaro. Es ari mkrakhiloba eseti laparaki. Rotsa aemas mitumate sasvlero pirebi ambobe. Sxvasqa kitkhia, rodesats adamians aziareb. Adamiani ezieba da aritsis ras aketebs. Aritsis ras aketebs. Da matskhoris utsmindesi khortsa da siskhlis migeba gmertan ziareba ro gonia avtomaturat. Problema amashi. Da, რა თქმა უნდა, თუ ადამიანი ადამიანის ცხოვრების წესი არ შეესაბამება იმას, რომ ის საიდუმლო სერობაზე იყოს მუდმივად. Კაცი ისე ცხოვრობს, რომ ქრისტიანობის არაფერი არ აქვს, არც გარეთ, არც შიგნი. Იმის ზიარება როგორ შეიძლება? Აი ესეთი ადამიანი რამდენიმე თვე მაინც უნდა ემზადებოდეს, ხო? Ერთი თვე მაინც, აჰა, ერთი კვირა მოამზადოთ, რა ადამიანს დაემსგავს 22 ზიაროს და თუ ადამიანი მუდმივად ცდილობს ისე იცხოვროს, რომ Christus a tare de stavis gusta, Christus moțapeuba să zdide stavis tavși. His. Și el va cobel tot ce zia, stratomața. Rato, rato mare, ai amix na suini. Mie ceva o. Și da lucru, lucru, ziare bara, ri. E mama ce nu sunt bob, da policiani arsobi sa roeunebi. Lucru, ziare bara, ri. Lucru, ziare bara, ri, mert. Tu lucru, mert, ziare bara, ri, da. Tu ce am zis, gastronomii sunt hobby, am bardurat, am zmiclat, stau, zgatso. Lotsva gmertan ziarebis eseti forma. Tsarmedgina dgheshi ramdejerme mamaochenos ambo. Akha ro miechvio amas gmerts mamaochen. Sashishi sitqvebi ar arit kven goniat. Zalian sashishi sitqvebi gmerts rom amas eunebi. Imtori imtsaso pasxvisgeblobis tsina shedgebi. Ki khar shershvili mere. Ro miechvio
როგორი დამოკიდებულება უნდა კონდეს ადრე ჩადენილ დიდ ცოდვებზე, რომელიც ახსარებაში ნათქვამი გვაქვს. როდესაც ხვისი განკითხვის სურვილი მოდის, მაშინ უნდა გავიხსენოთ ხოლმე. ანუ არასწორი გულითქმები მოდის, მაშინ უნდა გავიხსენოთ ხოლმე და აგრეთვე მასთან ერთად გავიხსენოთ, რომ ყოველ წამ შეიძლება გარდავიცვალო. Anu ისეთი გულითქმა, რომელიც მე ღმერთს მაცილებს, უფალს არ მოსწონს, ღმერთს არ მოსწონს და მეძალება ეს გულითქმა და უცებ შენის არა ხარ, აი ეს რომ გაკეთებული და ეხლა ამ წუთში შეიძლება მოკვდე. წარმოიდგინე. იმ წამსვე ის გულითქმა თავს დაგანებებს. დაგეხმარება მაინც. ან როცა სხვისი განკითხვის სურვილი გიჩნდება, მაშინ შეიძლება ეს გაიხსენო. ისე თუ ეს ორი მდგომარეობა, სხვისი განკითხვის სურვილი და აი ეს ცუდი გულისხმები არ არის, რომელიც ღმერთს გაცილებს, სასურველი არ არის ამ წარსულზე ფიქრი. როდესაც ცოდვილობის განცდაზე ვსაუბრობთ, ეს ძველი ცოდვების განცდა თუ იმ წუთიერი მდგომარეობის გამოხატვა. რეალურად ცოდვების განცდის აღორძინება ჩვენში, მით უმეტეს თუ ეს ხორცელი ცოდვები იყოს, სასურველი არ არის. პირიქით არ შეიძლება. მეცაც გეტყვით, თუ ადამიანს რამე მძიმე განსაცდელები ჰქონია წარსულში, იმის გახსენებაც არ არის სასარგებლო. იმიტომ რომ ის იმ წამსვე დგება შენსა და ღმერთშუა. ანუ ყველაფერი უნდა უკავშირდებოდეს ჩემს ურთიერთობას ღმერთთან. რაც მე მეხმარება ამ ურთიერთობაში, თუ მაგალითად სიმდაბლე დამეხმარება ღმერთთან ურთიერთობაში და გავიხსენო და თავი დავიმდაბლო, თუ რაღაცა მდგომარეობა ჩემსა და ღმერთშუა დგება, ეს არ უნდა გავიხსენო, უნდა ვაკონტროლებდე. ეს შემოქმედებითი პროცესია, გამიგე, მაგ უამრავი რაღაცა ჩემს ცხოვრებაში ძველი წარსული აწყოთ ეს თვისება, ის თვისება, ის ცოდვა, ეს და ამ დროს მიზანი ღმერთი მაქვს და აი ამ ყველაფრით ვცდილობ, ვალაგებ, გადავწევ, გადმოვწევ, გავწევ, შევხედავ, ოღონ ღმერთთან ურთიერთობა იყოს მაქსიმალურად ოპტიმალური. ეს საოცარი და ეს ლოცვის ერთ-ერთი ის არის. ანუ ეს საოცარი მდგომარეობაა, შემოქმედებითობა. როგორ უნდა ვილოცოთ სწორად, რისკენ უნდა მიდიოდეს ჩვენი ლოცვა? ლოცვა აუცილებლად უნდა იყოს მიმართული. აუცილებლად უნდა იყოს მიმართული ღმერთისკენ. თუ ეს ესე არ არის, ანუ ეს უნდა იყოს დიალოგის მცდელობა უნდა იყოს. ყურადღება გულში უნდა იყოს. ლოცვა არ უნდა იყოს სწორხაზოვანი ცისკენ, ხატისკენ. არამედ ლოცვა უნდა იყოს გულში ტრიალებდეს თითქოს. და ხატი და ბუნება და სიტყვაზე ხო ხატი ეს ყველაფერი უნდა განმაწყობდეს იმისათვის რომ გულში ჩავიდე. თითოეული სიტყვა უნდა იყოს გააზრებული და შეზდებისდაგვარად განცდილი. და კანონის აღსრულება რა იმეს დილის ლოცვითი კანონი, ზიარების კანონი, ფსალმუნის კანონი, იესოს ლოცვის კანონი. კანონი ყოველთვის განსხვავებულად არის მოსამზადებელი პერიოდი. რომელიმე ლოცვა დავიწყო, თავისთავად კანონი ლოცვა არ არის. რა თქმა უნდა, მასწავლის რაღაცას, განწყობას მიქმნის, მაგრამ ლოცვა იწყება იქ, როდესაც მე უკვე ვცდილობ, რომ აი ამ თითოეული სიტყვა იყოს ჩემი ნათქვამი ღმერთისთვის, ჩემს გულში. ეს ადვილი არ არის. ამას გარკვეული საფეხურები აქვს. კანონი საჭირო, მე კანონს კი არ უარყოფ, მაგრამ ის მე ცოტა განმავლობაში მეორადი უნდა გახდეს. რომ მე გავაცოცხლებ რა თითოეულ სიტყვას ჩემში და მე ვიგზნობ რა არის ღმერთთან ლოცვა უპირველეს ყოვლისა არის არა ფორმა არამედ მდგომარეობა ღმერთთან ყოფობის მდგომარეობა და ეს ფორმები მათ შორის კანონი ხატებთან დგომა და ასე შემდეგ ეს ფორმები მეხმარება მე მაგრამ ამავე დროს აუცილებელია დაждდომა და საკუთარ თავს ჩაღმავება და იგივე იესოს ლოცვა და ასე შემდეგ. მე ეს ყველაფერი მეხმარება, რომ ეს ყველაფერი მეხმარება, რომ ჩემთვის ღვთისმსახურება გაცოცხლდეს, სადაც დიდი მადლი იღვრება. წირვალოსოსზე ძალიან დიდი მადლი იღვრება. და მეხმარება მე ეს ყველაფერი, რომ იქაც გაცოცხლდეს ყველაფერი.